სახელმწიფო დახმარება მილიონრებისთვის. აწარმოე საქართველოში ქართული ოცნების ყურობის შევსების ერთ-ერთი გზა. სინამდვილეში ეს ინსტრუმენტი არის შექმნილი იმისთვის, რომ ქართული ოცნების მომხრე და ერთგული ბიზნესები იყვნენ პრივილეგირებულ მდგომარეობაში, ვიდრე დანარჩენი ბიზნესები. პოლიტიკური პიარისთვის გადახდილი 100 მილიონ ლარზე მეტი, რომელსაც ეკონომიკური ეფექტი არ აქვს. ეგეთი კომპანიები ფინანსდებიან და ეს წვრილი და მცირე ბიზნესი იგუდება რა. ეს სოფელი ტვიშია, რაჭის ქედსა და ხვამლის მთას შორის, აქ რიონის მარჯვენა ნაპირზე, მირანდა ჩხეტიანს 700 ძირი ვენახი აქვს. წარმოების გასაზრდელად ყველაზე მნიშვნელოვანი არის რეჩხუმური თეთრი ღვინის მოყვარულები მეღვინე ქალის ცოლიკოურს უკვე კარგად იცნობენ. ეს არის ცოლიკოური. აი, გამ ტვიშის ცოლიკოური. ქედან გამომდინარე, რომ აი ტვიში არის მიკროზონა, კლიმატიც შედარებით სხვა არის. აქედან გამომდინარე დგება სულ სხვანაირი ტვიშის ცოლიკოური, თორე ისე ჯიში არის ცოლიკოური ჩვეულებრივ. მირანდამ ვაზის სკოლის დამთავრების შემდეგ გააშენა. საკუთარი ცოლიკოური გასაყიდად პირველად შარშან ჩამოასხა. ღვინის დასაყენებლად ჭურჭელი აღარ იყო და დასახმარებლად სახელმწიფო პროგრამას აწარმოე საქართველოში მიმართა. აწარმოე საქართველოში მეწერა პროექტი 2018 წელს და მივიღე ვარი. პროექტი შეადგენდა სადღაც 5000 ლარზე, ცოტა მეტი იყო მგონი, ახლა ზუსტად არ მახსოვს. ჩემი თანადა 10%-იანი, ჩემი თანადა ფინანსებით. ძირითადით აქცენტი მქონდა გაკეთებული ღვინის მარანზე და სულ რაღაც მცირედი ინვენტარი მეწერა საოჯახო სასტუმროსთან დაკავშირებით. ეს არის წესი ძველებიდან შემორჩენილი. პირველი სამი ესე რომ ამოიღებ, უნდა ჩააბრუნო. უარის შემდეგ ლეჩხუმელმა მეღვინემ მხოლოდ 800 ბოთლი ტვიშის ცოლიკოურის ჩამოსხმა შეძლო. აბა ეხლა ვნახოთ. ჭურჭლის არქონის გამო იძულებული გახდა 300 კილო ყურძენი გაეყიდა. იქნება საშუალება იაფი და იოლი ფულის. იაფი და უფასო ფულისაც კი თუ გნებავთ, ეს იქნება 10 წლიანი და 20 წლიანი და თავისუფლად ვინც იქნება აქ ისეთი ბიზნესმენი, ვისაც ექნება ამის მიდრეკილება, მას ექნება საშუალება აიღოს იაფი და უფასო ფული და აშენდეს საკონსერვო ქარხანას და მოხერხდეს დასაქმება კიდევ დამატებითი ხალხის, რომ გადამამუშავებელი ქარხანა დაფუძნდეს თქვენს რეგიონში. მე ძალიან კარგად ჩაერთეს სახელმწიფო პროგრამა აწარმოე საქართველოში და განავითარეს შენი ბიზნესი. ბიძინა ივანიშვილის წინასაარჩევნო დაპირების შემდეგ ქართულმა ოცნებამ სახელმწიფო პროგრამები აწარმოე საქართველოში და შეღავათიანი აგროკრედიტი შექმნა. ხელისუფლება ბიუჯეტის დაფინანსებით ადგილობრივი წარმოების წახალისებას და ახალი სამუშაო ადგილების შექმნას იმედოვნებდა. მიკრო და მცირე ბიზნესის მხარდაჭერის პროგრამა აწარმოე საქართველოს ერთ-ერთი კომპონენტია, რომელსაც მირანდა ჩხეტიანის გარდა 2015-2018 წლებში საერთო ჯამში 60,000-მდე მეწარმე მიმართა. აქედან მხოლოდ 10%, 6,000-მდე ბენეფიციარი 47 მილიონი ლარით დაფინანსდა. მცირე მეწარმეებისთვის გრანტის, ანუ საჩუქრის ოდენობა 5,000-დან 20,000 ლარამდე მერყეობდა. იოლი ფულის ასაღებად მათ კონკურსის გავლა უწევდათ. ბიზნეს იდეებს სახელმწიფოს მიერ დაქირავებული 4 კონტრაქტორი კომპანია აფასებდა. კონკურსი მცირე მეწარმეებისთვის წელს ამ დრომდე აღარ გამოცხადებულა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ წელს აუცილებლად გამოცხადდება. თვესგან თავ შევიკავებ, მიდის ძალიან ისეთი აქტიური მუშაობა ახლა ამ საკითხზე და მთავარი მიზანი არის, რომ ყველა ბევრად უფრო მეტი ადამიანი მოვიცვათ, ბევრად უფრო მეტი პოტენციალის მქონე ბიზნესი დავაფინანსოთ, შესაბამისად ზუსტად ამ დროს იმას ვახმართ, რომ მაქსიმალურად დავხვეწოთ პროგრამა. პროექტის მოლოდინი იყო ალბათ ყველაზე მეტად რაც შეიძლება მეტი საწარმოს გახსნა, რაც ლოგიკურად არის მიბმული დასაქმებაზე და ჯამში 491 პროექტი არის დაფინანსებული. მცირე მეწარმეებისგან განსხვავებით, მსხვილი ბიზნესი აწარმოე საქართველოში და შეღავათიანი აგროკრედიტის პროგრამაში კონკურსის გარეშე მონაწილეობს. მთავრობა მათ იაფ და უფასო ფულს ბიუჯეტიდან ურიგებს ინდუსტრიული მიმართულებით, სასტუმროს, შეღავათიანი აგროკრედიტისა და ლიზინგის ნაწილში. კარგი საკრედიტო ისტორიის მქონე ბიზნესმენისთვის საკმარისია ბანკი 150,000-დან 5 მილიონამდე ლარის ოდენობის სესხის გაცემაზე დაითანხმოს. ამის შემდეგ სახელმწიფო მას ბიუჯეტიდან 2 წლის განმავლობაში საბანკო კრედიტის საპროცენტო განაკვეთის 10%-ს ავტომატურად და უსასყიდლოდ უფარავს.
დაახლოებით იგივე პირობებია შეღავათიანი აგროკრედიტის ნაწილშიც, თუმცა ამ შემთხვევაში სესხის მინიმალური ოდენობა შეზღუდული არ არის. თავისუფლების მონიტორმა ბიუჯეტიდან დაფინანსებული კომპანიები შეისწავლა და აღმოაჩინა, რომ ხშირად ხალხის ფულით ისეთმა ბიზნესმენებმა ისარგებლეს, რომლებსაც მრავალმილიონიანი მოგება აქვთ. ამასთან კომპანიების უმეტესობამ სუბსიდირების შემდეგ ასეულობით 1000 ლარი ქართულ ოცნებას და საპრეზიდენტო კანდიდატ სალომე ზურაბიშვილს შესწირა. ერთ-ერთი ასეთი კომპანიაა კახური ტრადიციული მეღვინეობა. როდესაც სახელმწიფო თანამშრომლობს ბიზნესთან, ბიზნეს სექტორი თანამშრომლობს სახელმწიფოსთან, ერთობლივი ძალებით შეიძლება აი ესეთი პროექტების დაძლევა. კახური ტრადიციული მეღვინეობა იგივე კატევე ქვეყანაში ღვინისა და სპირტიანი სასმელების ერთ-ერთი უმსხვილესი მწარმოებელია. უკვე 18 წელია ასხამს ღვინოს, ბრენდს, შუშხუნას, ჭაჭას და 20-ზე მეტ ქვეყანაში ყიდის. კატევეს, რომლის 100%-იანი მეწილე და დირექტორი ზურაბ ჩხაიძეა 2014-2019 წლებში სახელმწიფო პროექტებიდან 6 მილიონ ლარზე მეტი საჩუქრად. მთავრობისგან კი არაერთი მადლობა აქვს მიღებული. ეს არის მართლაც სამაგარითო, მე მინდა მას მადლობა გადაუხადო პირადად, ვინაიდან მისი აქტიურობით და სახელმწიფოსთან თანამშრომლობით ეს არის უკვე მესამე წარმატებული პროექტი. მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ შეღავათიანი აგროკრედიტი გამოვუყავით კახური ტრადიციული მეღვინეობის კომპანიას და კიდევ ერთი ძალიან კარგი ქარხანა გაიხსნა გედაში. ამისთვის კომპანიამ მიიღო 1 მილიონი ლარი იაფი სესხი სახელმწიფოსგან. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა კახეთის ტრადიციულ მეღვინეობას ამ ულამაზესი ინვესტიციისთვის და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ასეთი კიდევ ბევრი იქნება. საქართველო არის სიძველის და პროგრესის ესე ვთქვათ სინერგიის ქვეყანა. 2018 წლიდან კახური ტრადიციული მეღვინეობა აწარმოე საქართველოს ინდუსტრიის კომპონენტში ჩაერთო და კახეთსა და გურიაში სასტუმროები ააშენა. კომპანია ორივე სასტუმროს აშენებისთვის ჯამში სახელმწიფოსგან თანადაფინანსებით 750.000 ლარზე მეც მიიღებს. როგორც კატევეს დირექტორი აცხადებს, სასტუმროებში 100 ადამიანი დაასაქმეს. მაშინ, როდესაც ახაშენში სასტუმროს ასაშენებლად ბიუჯეტიდან თანადაფინანსება მიიღო, ზურაბ ჩხაიძის კომპანიის ანგარიშზე უკვე იყო 4 ღვინის ქარხანა, 2 მარანი, ხილის გადამამუშავებელი ქარხანა და ასეულობით ჰექტარზე გაშენებული ვენახები. ახალ ვენახებს კომპანია სახელმწიფოსგან მიღებული ფულითაც გააშენებს. ბიუჯეტიდან ამისთვის 1,5 მილიონი ლარი გამოიყო. 2017 წლის ბოლოს კატევეს წლიური მოგება 24 მილიონ ლარამდე აღწევდა. თავისუფლების მონიტორმა ზურაბ ჩხაიძეს კითხა შეძლებდა თუ არა ბიზნესის გაფართოებას და სასტუმროების აშენებას გადამხდელების ფულის გარეშე. რა თქმა უნდა გავაკეთებდით, მაგრამ დროში გაწელა. ჩვენ ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ფარდაჭერა მოგცა ამ მიმართულებებით და ამიტომაც გავაკეთეთ როგორც ერთ ობიექტზე, ერთ ლოკაციაზე, ასევე მეორეზე. ზურაბ ჩხაიძე ქართული ოცნების აქტიური მხარდამჭერია. სახელმწიფოსგან მილიონების მიღების შემდეგ ქართულ ოცნებას 240.000 ლარი შესწირა. საპრეზიდენტო კანდიდატ სალომე ზურაბიშვილს კი 60.000 ლარი. დიახ, მე დავაფინანსე არა მარტო ქალბატონი სალომე, არამედ ქართული ოცნება და მე ყოველ არჩევნებში ვარ შემომწირველი. მეტიც შემდეგ არჩევნებშიც დავაფინანსე. აწარმოე საქართველოდან 1 მილიონ ლარზე მეტი მიიღო საქართველოს ფარმაცევტული ბაზრის ერთ-ერთ გიგანტში, PSP ჯგუფში შემავალმა კომპანია GMP. მისი კაპიტალი 88 მილიონ ლარს აღწევს. GMP-ის ერთადერთი მფლობელი ლინა თოფურია, პარლამენტარის ქართული ოცნების დეპუტატის კახა ოქრიაშვილის მეუღლე. GMP 20 წლიანი ისტორიის მქონე ფარმაცევტული კომპანიაა საქართველოში, რომელიც საათში 200.000 ტაბლეტს და 24.000 კაფსულას აწარმოებს. სულ ჯამში 230-ზე მეტი დასახელების მედიკამენტს უშვებს. ექსპორტს კი 10-მდე ქვეყანაში ახორციელებს. დეპუტატის მეუღლის ფარმაცევტულმა საწარმომ 2016 და 2017 წლებში ქართულ ოცნებას 2 ტრანშად 240.000 ლარი შესწირა. ძალიან სერიოზული ბიძგი ქართულ ეკონომიკაში. GMP-ის დირექტორი გვეუბნება, რომ როგორც სუბსიდირების, ისე მმართველი პარტიის დაფინანსების წინააღმდეგია. პირადად მე ვთვლი, რომ ბიზნესმა არანაირი სუბსიდიებით სახელმწიფოსგან არ უნდა ისარგებლოს. უბრალოდ სახელმწიფოს არ ჭირდება ის, რომ ბიზნესი დააფინანსოს. კონკრეტულად ჩვენი კომპანიის თქვათ ამ შემოწირულობაზე თუ გაინტერესებთ, ეს კომპანია
GMP გახლავთ PSP ჯგუფის წევრი კომპანია, ხოლო PSP-ს დამფუძნებელი დამაარსებელი გახლავთ პოლიტიკური ფიგურა, ამიტომ ამით იყო განპირობებული ესეთი ორიენტაცია ამ ჯგუფის მთლიანად. GMP-ს მოგება 2017 წელს 12 მილიონ ლარზე მეტი იყო. კომპანიის დირექტორი ამბობს, რომ ბიზნესის გაფართოებას აწარმოეს გარეშეც შეძლებდნენ. და რა თქმა უნდა, ეს პროგრამა რომც არ ყოფილიყო, ჩვენ ისედაც ვფიქრობთ წარმოების გაფართოება, ისედაც ვაკეთებთ ამას უკვე მრავალი წელია და მომავალშიც გეგმავთ. უბრალოდ ეს იყო შეღავათიანი კრედიტი და არც ერთ ჯგუფად ყოფილი ბიზნესმენი შეღავათიან კრედიტზე ვარს არ იტყვის. დაფინანსდნენ ისეთი კომპანიები, რომლებსაც აქვთ განსხვავებული პოზიცია აქვს ქართული ოცნების დეპუტატსა და PSP-ს მფლობელს. მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერი წარმოება, რომელიც აწარმოებს საქართველოში ნებისმიერ პროდუქციას. თქვენ იცით, რომ საქართველოს ბევრს არაფერს არ აწარმოებს. სჭირდებათ მხარდაჭერა. მათ შორის ბიუჯეტიდანაც. პროგრამა უნდა იყოს, მაგრამ ეგრე არ უნდა იყოს გაკეთებული. პირდაპირ ბანკების გარეშე უნდა იყოს მიწადებული ეს თანხები მეწარმეებზე. კიდევ ერთი კომპანია, რომელიც სახელმწიფოსგან დაფინანსდა სპირტიანი სასმელების მწარმოებელი სარაჯიშვილია. მე-19 საუკუნეში დავით სარაჯიშვილის მიერ დაარსებული პირველი ღვინის ქარხანა მე-20 საუკუნის მიწურულს ელგუჯა ბუბუტეიშვილის ხელში გადავიდა. დღეს კი მესაკუთრეები ბუბუტეიშვილის მეუღლე და შვილები არიან. კომპანია სარაჯიშვილის მიერ შექმნილ 100-წლოვანი უნიკალური კონიაკის რეზერვებს ფლობს. სარაჯიშვილის ბრენდით გამოშვებული პროდუქცია მსოფლიოს 4 კონტინენტის 20-მდე ქვეყანაში იყიდება. მოგება 2017 წელს 8 მილიონამდე ლარი იყო. სახელმწიფოსგან სარაჯიშვილს საჩუქრად 1,5 მილიონ ლარზე მეტი აქვს მიღებული, რაც ვენახის გასაშენებლად და სპირტის ქარხნის ასაშენებლად გამოიყენა. ამ პროექტით თქვათ რამდენი ადამიანი დასაქმდა რა ჯამურად ახლა კახეთში ცოტა ესეთი სიტუაცია იყო იმ პერიოდში დასაქმების თვალსაზრისით არ იყო მაღალი დასაქმების დონე და სეზონზე დაახლოებით 200 ადამიანამდე ავდიოდით 200 კაცს ვასაქმებდით. დაახლოებით ქარხანაში დასაქმებულია 10 ადამიანამდე დამლაგებლების და მუშების ჩათვლით. გიორგი ნატროშულმა 2017 წელს ქართულ ოცნებას 30,000 ლარი, ხოლო 2018 წელს სალომე ზურაბიშვილს 24,000 ლარი შესწირა. სარაჯიშვილის 20%-იანი წილის მფლობელმა და გენერალურმა დირექტორმა ზურაბ ბუბუტეიშვილმა კი 170,000 ლარი, თუმცა მან თავისუფლების მონიტორთან კომენტარი ამ საკითხზე არ გააკეთა. სახელმწიფოსგან მიღებული იოლი ფულით გააფართოვა წარმოება ასევე ქართული ლუდის კომპანიამაც. 2011 წელს დაფუძნებული საწარმო ლუდს, ლიმონათებს, ცივ-ჩაის, ენერგეტიკულ სასმელებსა და ნატურალურ წვენებს უშვებს. 63%-ს ფლობს ცეზარ ჩოჩელის კომპანია მიქსორი, 12%-ს დეპუტატ კახა ოქრიაშვილის PSP ფარმა, 24%-ს ძმები დავით და გელა ბეჟუაშვილების საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფი. ქართული ლუდის კომპანიას 2017 წელს 5 მილიონ ლარამდე მოგება დარჩა. ნატურალური წვენი ჩეროს წარმოებისთვის კი სახელმწიფოსგან 1,300,000 ლარი საჩუქრად აიღო. რაც შეეხება შევძლებდით თუ არ შევძლებდით, შეუძლებელი არაფერია, ალბათ შევძლებდით, მაგრამ გაცილებით რთულად და გვიან. შეიძლება ჯერ ეს პროექტი დაწყებული არც ყოფილიყო. ლევან ვასაძის სააქციო საზოგადოებამ ბაგრატიონი 1882 აწარმოე საქართველოს ეგიდით შეღავათიანი აგროკრედიტი მიიღო და გადამხდელების ფულით ვასაძეს ბანკის პროცენტი 600,000 ლარი დაუფარეს. ჩვენ ვართ კანონმორცილი მოქალაქეები. კანონის ფარგლებში თქვენ ხო გიყვართ გენაცალე კანონის ფარგლებში ჩვენ იყო. კანონის ფარგლებში, როდესაც სახელმწიფო ანონსებს ბიზნესის წახალისების გენაცალე ნებისმიერ პროგრამას, ჩვენ მასში სიხარულით მონაწილეობთ. მე ძალიან მიხარია და ეგეთი პროგრამები ბევრად მეტი უნდა იყოს. ასე უპასუხა ბიზნესმენმა და მილიონერმა ლევან ვასაძემ თავისუფლების მონიტორის კითხვას, რატომ დასჭირდა ბიუჯეტიდან ფულის ჩუქება. აწარმოე საქართველოს და აგროკრედიტის იაფი და იოლი ფულით ბოლო 5 წლის მანძილზე ასევე ისარგებლეს ბიზნესმენ ლაშა პაპაშვილის ყვარლის ბაგამ, კოკა-კოლა ბოთლეს ჯორჯიასა და მაკდონალდსის ფლობელის თემურ ჭყონიას MCB ჯორჯიამ, ბიზნესმენ გოგი თოფაძის შვილების კომპანია 9 წყარომ, დუგლაძეების ღვინის კომპანიამ, სადაც წილს ბიძინა ივანიშვილის ძმა ფლობს. ქართული ოცნების გორის მაჟორიტარმა დეპუტატმა მილიონერმა იოსებ მაკრახიძემ, ნიკორამ ბადაგონმა, თბილ
ღვინომ, კორპორაცია ქინძმარაულმა, თელიანი ველმა, საქართველოს სათბურების კორპორაციამ, ბლაუნშტაინს საქართველომ, მეღვინეობა ხარებამ, ბიზნესმენ ვანო ჩხარტიშვილის ოჯახის კომპანიებმა, თბილისის თამბაქომ, ქართული ვაზისა და ღვინის კომპანიამ და თელავი დისტილერმა. ლიდერფუდმა, საკკაბელმა, ნოვამ, სამშენებლო კომპანია რედკომ, აქვაგეომ, რომელიც წყალს სნოს აწარმოებს, ბარამბომ, ლიდერფუდმა, სამშენებლო კომპანიებმა, ბლექსი გრუპმა, ჯეო გრუპმა, ცეკურმა და სხვებმა, რომელთაც მოგებული აქვთ ათეულობით მილიონი ლარის სახელმწიფო ტენდერები და ქართული ოცნების დამფინანსებლები არიან. ჯამში აწარმოე საქართველოს ბენეფიციარებიდან მმართველმა პარტიამ 2 მილიონ ლარზე მეტი შემოწირულობა მიიღო. ხედავთ გარკვეულ ბმას, კავშირს ამ სახელმწიფო რესურსების განაწილებასა და შემდეგ პოლიტიკურ შემოწირულობებს შორის ცხადია რომ გვაქვს ძალიან საერთო ვითარება, რომელსაც სჭირდება შემდგომი შესწავლა და საჭიროების შემთხვევაში გამოძიებაც სამართალდამცავი უწყებების მხრიდან. შეიძლება კორუფციის შესაძლო ნიშნებზე ვისაუბროთ, რა თქმა უნდა, როდესაც კომპანია, რომელსაც ფული უჭირს ამ სახელმწიფოსგან ითხოვს რაღაცა სესხს და შემდეგ შემოწირულობას აკეთებს პოლიტიკურ საარჩევნო კამპანიის დროს ცხადია რომ ეს არის საერთო შემთხვევა. ბოლო 5 წლის მანძილზე სახელმწიფომ აწარმოე საქართველოსა და შეღავათიანი აგროკრედიტის პროგრამაზე 300 მილიონ ლარზე მეტი დახარჯა. მათ შორის შეღავათიან აგროკრედიტზე 264 მილიონი, აწარმოე საქართველოში მიკრო და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობის მიმართულებით 47 მილიონი, ინდუსტრიისა და სასტუმროს მიმართულებით 50 მილიონი, ლიზინგზე 3 მილიონ 700.000, კინოინდუსტრიის კომპონენტზე 3 მილიონ 200.000 ლარი. ეს არ არის ესე ვთქვათ სწორი ეკონომიკური პოლიტიკა, იმიტომ პირველ რიგში ის აზრებს კონკურენციას, ხო კონკურენციის დაზარალება, რასაკვირველია მე აისახება ყველა მაკროეკონომიკურ მაჩვენებელში. ამ ბიზნესებს თუ აქვთ კარგი პროექტები, რომლებიც მომგებიანია, მაშინ არ უნდა ჭირდებოდეთ სახელმწიფოს დახმარება, ხო სწორია? მათ ყოველთვის შეეძლებათ რომ მივიდნენ ინვესტორებთან, მივიდნენ ბანკებთან და საბაზრო პირობებზე გამოიტანონ კაპიტალი, სესხის სახით იქნება თუ ინვესტორებისგან კაპიტალში ინვესტიციის სახით და განახორციელონ ეს პროექტები. ფაქტობრივად ჩვენ ამით ვაღიარებთ, რომ ეს პროექტები, რომელთათვისაც ეს ფული არის გაცემული ამ აწარმოე საქართველოს ფარგლებში, ეს პროექტები არ არის კარგი. და ამის გარეშე ეს პროექტები არ იარსებებდა. ანუ ჩვენ ვაცოცხლებთ იმ ბიზნეს პროექტებს, რომელსაც არ აქვს საკმარისი მომგებიანობა. კითხვა, რატო ვაკეთებთ ამას? ახალი სამუშაო ადგილების შექმნა აწარმოე საქართველოს ერთ-ერთი მთავარი მიზანი იყო. აწარმოეს დირექტორი ამტკიცებს, რომ 5 წლის მანძილზე პროგრამის ფარგლებში 17,000 სამუშაო ადგილი შეიქმნა. ექსპერტები ამ ციფრს ეჭქვეშ აყენებენ. 17,000 გადასცა ზოგადად დასაქმება და ყველაზე მთავარი რაც არის იმ რეგიონებში, სადაც ეს პროგრამა ხორციელდება, მოხდა რეგიონალური პროდუქციის კონკურენტუნარიობის ამაღლება. ეს ერთი, მეორე არის ის, რომ ადამიანები აღარ აკეთებენ, აღარ მოდიან მიგრაციით თბილისში და რჩებიან იქ, სადაც არიან და იწყებენ თავის ბიზნესს. ისტორიულად, ასე ვთქვათ, ერთ-ერთ მინიმუმზე ვარ დასაქმებულთა რიცხოვნობითაც. ანუ რეალურად დამატებით სამუშაო ადგილებს უნდა კონდეს დასაქმებულთა რიცხოვნების ზრდის, ასე ვთქვათ, კუთხით რაღაც ზეგავლენა. ამ შემთხვევაში დასაქმებულთა რაოდენობა არ იზრდება. ოფიციალური სტატისტიკით ბოლო 5 წლის ისტორიულ მინიმუმზეა ქვეყანაში დასაქმებულთა რაოდენობა. 2015-დან 2018 წლის ჩათვლით დასაქმებულთა რიცხვი თითქმის 40,000 ადამიანით შემცირდა. კლება ეკონომიკურად აქტიური სამუშაო ძალის შემცირებით არის განპირობებული. საქართველოს დასაქმების ბაზრით გაწყვილებული მოსახლეობის სულ უფრო დიდი რაოდენობა ეძებს სამუშაოს ქვეყნის ფარგლებს გარეთ. ამას მოწმობს ბოლო წლებში საქართველოს ემიგრირებულთა რაოდენობის ზრდა. 2015 წელი 95,965, 2016 წელი 98,288, 2017 წელი 85,451, 2018 წელი კი 98,935 ადამიანი. ეკონომიკის სამინისტროს დაკვეთით ჩატარებული კვლევის მიხედვით, აწარმოე საქართველოს 85 ბენეფიციარის მიერ შექმნილი წილი ქვეყნის მთლიან შიდა პროდუქტში წლების მიხედვით ასე გამოიყურება.
მთავრობას და ექსპერტებს განსხვავებული მოსაზრება აქვს თუ როგორია პროგრამის მოკლევადიანი ეფექტი და როგორი იქნება აწარმოეს საქართველოს გრძელვადიანი გავლენა ქვეყნის ეკონომიკაზე. ძალიან პოზიტიური და ძალიან მზარდი არის თუ GDP-ს, ანუ მთლიან შიდა პროდუქტში კონტრიბუცია ამ 85 კომპანიის ჩვენ პროგრამაში მონაწილეობამდე იყო 2014 წელს 0.001%, 2018 წელს მათი კონტრიბუცია გაიზარდა 0.15%-მდე. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ თუ ავიღებთ დანარჩენ საწარმოებს, რომლებიც არ გამოგვიკითხავს და ყველაზე პესიმისტურ გათვლას გავაკეთებთ, ერთი სახელმწიფოს პატარა პროგრამის კონტრიბუცია მთლიანი შიდა პროდუქტისში არის 1%. ეს არის ძალიან დიდი შედეგი და ძალიან პოზიტიური შედეგი. ანუ რეალურად მას უნდა მოეხდინა, ასე ვთქვათ, საქართველოში წარმოების გაზრდა, წარმოების კვალობაზე რასაკვირველია. უნდა შემცირებულიყო იმპორტზე დამოკიდებული, ანუ გაზრდილიყო დაუშვათ საექსპორტო საქონლის მოცულობა, უნდა მოხდარიყო გარკვეულწილად ასე ვთქვათ იმპორტის ნაწილის ასე ვთქვათ ჩანაცვლება. თუ ჩვენ მაკროეკონომიკურად გადავხედავთ ვერც ერთ ამ პარამეტრში მნიშვნელოვან ასე ვთქვათ გარღვევას, მათ შორის აი მცირე და საშუალო ბიზნესის კომპონენტში პრაქტიკულად ეს არ ჩანს. ამით ფაქტორი ბიზნესში ეუბნება ბიზნესებს, რომ თუ გინდათ იაფი რესურსი, აგერ გამოვართვათ ხალხს ფული და მოგცემთ ამ იაფ რესურსს. სინამდვილეში ეს ინსტრუმენტი არის შექმნილი იმისთვის, რომ ქართული ოცნების მომხრე და ერთგული ბიზნესები იყვნენ უკეთეს მდგომარეობაში, პრივილეგირებულ მდგომარეობაში, ვიდრე დანარჩენი ეკონომიკა და დანარჩენი ბიზნესები. ვაწარმოებ თუშურ ქუმელს. აწარმოეს საქართველოში ჩართვის მცდელობა უშედეგოდ დასრულდა ზემო ალვანელი ლევან მიქელაძისთვის. მას ახმეტის რაიონში ქერის ყანა აქვს და უკვე 6 წელია ტრადიციულ თუშურ საკვებს, ქუმელს აწარმოებს. ბიზნესის დასაწყებად ელექტრონული წისქვილის დადგმა და საწყისი კაპიტალი დასჭირდა. აწარმოეს საქართველოში გრანტის გამოყოფაზე უარი უთხრეს. Იგივე კომპანიები ფინანსდებიან, არ ვიცი, იმ კომპანიას რა თქმა უნდა დაფინანსება და ეს წვრილი და მცირე ბიზნესი იგუდება რა. შემნაირები ცინამდენები არიან, რომ აქ რაღაცის დაწყება უნდათ, შეიტანენ პროექტს, არ აფინანსებენ. არის ეგეთი გამოთქმა კატკატიკოს დაკვალოში. ნელ-ნელა და დაფიქრებით. მე ეგრე ვარ. მე არ ავჩქარობ და როდესაც ჩემი სახსრებით მაინც გავაკეთებ ამას.